ბორია ივანიშვილის დღეები დათვლილი რო არის, იქიდანაც ჩანს, რომ პრემია დანამატების სისტემის აღდგენას გეგმავენ უკვე. პარლამენტში შეიტანა მთავრობამ შესაბამისი გადაწყვეტილება. ანუ ისე უჭირთ ამ უბედურებს, რომ ახლა ცდილობენ ამ პრემია დანამატებით დააბან და იერთგულონ ეს მთელი სახელისუფლო ვერტიკალი. და უბედურ პენსიონერებს, რომელსაც 20 ლარით მოუმატეს პენსია, ფეხზე იკიდებენ ისევ. სამაგეროდ თვითონ დაიდებენ, რა ქვია, პრემია დანამატებს ის ხალხი, ვისაც 15,000 აქვთ ხელფასი. ეს უნდა იცოდეთ, ხო, პენსიონერებო და ფართოდ გაავრცელეთ, რომ თქვენ რომ მოგიმატეს პენსია 20 ლარით, თვითონ მოიმატეს 7,000-ით თვიური ხელფასი და 14-15 ათასები აქვთ პარლამენტის დეპუტატებს და მთავრობის წევრებს. და ახლაზეც კიდე პრემია დანამატებს და გამოიწერენ თავიანთთვის. კარგა გვარიანი რამდენიმე ათასისას. აი ეს არის. ფეხზე ყიდიათ ხალხი და თავზე რო გაფსამენ ქოცებო, აიტანეთ ეს ჩუმად. ასე გეუნებათ ბორია.